დღევანდელი ფსიქოლოგიური თემა იქნება. ალბათ წაიკითხოთ კიდევაც, თუ რატომ არ უნდა გაიჩინო შეყვარებული ტრეიდინგის სწავლის დროს. პირველ რიგში მიზეზი რაც არის ის, რომ გოგოების 95%-ს თუ უმეტეს ნაწილს მოკლედ ჭირდება იმდენი ყურადღება, რა ყურადღებასაც შენ ყურადღებისას ფიზიკურად დრო არ გექნება, რომ მიაქციო სწავლის პერიოდში, იმიტომ რომ შენი მთლიანი ფოკუსი თავიდანვე იმაზე უნდა იყოს, რომ ამ საქმეში განვითარდე, ეს საქმე კარგად ისწავლო, შეცდომები დაუშვა, ამ შეცდომების გამოასწორო, იქნები უხასიათო, იქნები გაბრაზებული, დაუშვებ ბევრ შეცდომას და ესე ვთქვათ, ყურადღების მისაქცევი დრო არ გექნება. ყურადღების მისაქცევი დრო რო არ გექნება, ამიტომაც ძალიან გაგიჭირდება იმის კონტროლი, დროების კონტროლი, თუ ხან როგორ მიაქცია ყურადღება ტრეიდინგს და ხან როგორ მიაქცია ყურადღება შენ შეყვარებულს. კიდევ ერთი ტრეიდინგი იცით, რომ ძალიან გაიგივებული არის გემბლინგთან. ანუ როცა მე პირადად როცა მშობლებს აუხსენი, მათ ეს კარგად არ მიუღიათ და არ მიუღიათ ისეთ პროფესიად, რასაც რისთვისაც დრო უნდა დამეთმო. ამიტომაც კარგად გაიაზრეთ, რომ არ არის გარანტირებული მით უმეტეს, რომ თქვენ შეყვარებულმა გაგიგოთ ამაში, იმიტომ რომ მას არის მის ფიზიკურად ეს საქმე, რაც მოიცავს. შეიძლება აუხსნათ, ძალიან იშვიათ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ ვიღაცა გვერდში დაუდგეს, გაგამხნევოთ და პირიქით აქეთ დაგეხმაროთ, რომ შენ ეს საქმე გამოგივიდეს. ეგეთი შემთხვევა ძალიან იშვიათი არის რა. თუ ეგრეა, ეხლა ურთიერთობაში ხარ და ეგეთი მიდგომით არის შენი მეორე ნახევარი, ბაზარი არა. დაშორდით ხო და ეგეთი ტოქსიკური ლაპარაკი აქ არ მაქვს რა. ანუ ეხლა თუ ურთიერთობაში ხარ და ტრეიდინგს სწავლობთ, დაშორდით, რა თქმა უნდა, არავის არ გეუბნებით, მაგრამ ჩემი რჩევა იქნება არ იფიქროთ მაგ ყველაფერზე რა. შენ მით უმეტეს როგორც კაცი თუ ტრეიდინგის სწავლა გინდა და არ გაქვს მატერიალურად შემოსავალი ისეთი, რომ სხვაზე იზრუნო, პირიქით სხვისთვისაც უცაკეთებ, იმიტომ რომ შენი მატერიალური მდგომარეობა რომ საკმარისად დალაგებული არ გაქვს, მერე შენი ფოკუსი მით უმეტეს მაგ განვითარებიდან მიდის, იმიტომ რომ ხარ კომფორტის ზონაში, შეყვარებულთან რო ხარ, კომფორტში ხარ და ზოგადად კაცების 99%-ს ვიტყვი, რომ კაცების 99% როცა შეყვარებულთან კომფორტში არის, მას მეტის გაკეთება არ უნდა. არც ვარჯიში აღარ უნდა, არც საქმის კეთება არ უნდა, არც რამე ახლის სწავლა უნდა, არც განვითარება არ უნდა. იმიტომ რომ ის გრძნობს თავს იმდენ კომფორტში, რომ მას ყავს მისი მეორე ნახევარი. ანუ არ ჭირდება განვითარება პიროვნული, იმიტომ რომ ის პიროვნება რაც ეხა არის, ხო? გონია რომ თავის მეორე ნახევარს იმდენად მოსწონს, რომ ის რავი გასივდება, დალენჩდება, უსაქმური გახდება, გამოუსედეგარი იქნება იმ გოგოსთვის უკვე. მას გონია რომ ის გოგო მას გაუჩერდება. ძალიან ტოქსიკური ლაპარაკი გამოდის, მაგრამ რეალობა ეგეთი არის რა. არ გეუბნებით ეხა კიდევ ვიმეორებ, რომ დაშორდეთ თქვენს მეორე ნახევარს ეხა, მაგრამ ამით იმასაც გეუბნებით, თუ ეგეთ სიტუაციაში ხართ და თუ გვერდში გიდგათ ეგ ადამიანი, ძალიან გაგიმართლა ჩათვალე, იმიტომ რომ მსგავსი რამ იშვიათი არის. კომფორტის ზონას რაც შეეხება, კიდე მაგას მიუბრუნდები. თუ შენ აი ამ კომფორტში იქნები შენი პროგრესი, თუ ცდილობ მაინც ბევრად უფრო შენელებული იქნება, იმიტომ რომ არ იფიქრებ რეალურად, აი როგორც მე ვფიქრობდი რა, ანუ არ მყავდა არავინ, მარტო ვიყავი ტრეიდინგზე, სულ ტრეიდინგი მესმოდა ყოველდღე მთელი დღე ტრეიდინგს ვეჯახი, მუშაობა ტრეიდინგი. მეტი არაფერი არ ვიცოდი მაგ პერიოდში. მინდოდა რომ ეს საქმე გამომსვლო და კარგად და ეს იყო ჩემი, ანუ სხვა გეგმები არ მქონია რა. ეგრე თუ არ იქნები, ხო? და ამ საქმეს ესე სერიოზულად არ მოკიდებ ხელს, ესე საიდ ჰასლად, ანუ მეორე სამუშაოდ ვერ გიქნება რა. ამას სერიოზული სწავლა უნდა, სერიოზული ჩაჯდომა და სერიოზულად ფიქრი ამ ყველაფერზე. ამას რაღაცა ნახევრად გააკეთებ და ნახევრად გამოგივა, აქ არ არსებობს მსგავსი რაღაცა. ტყუილად დროს კარგავ, შენთვის იაჯობებს, რომ მალევე წახვიდე ამ საქმიდან, თუ მაგ ფიქრებით ხარ, რომ ან გამოვა, ან არა, აზრი არ აქვს. მაგას ეხავი დაანებე პირდაპირ გეუბნები, იმიტომ რომ ეგეთი არასერიოზული მიდგომით, ხო, ან გამოვა, ან არათი ამ საქმეში ვერაფერს ვერ იზამ. შეყვარებულთან ყოფნისას დრო როგორც ნაწილდება ძირითადად კაცი ერგება ქალის განრიგს, ესე ვთქვათ, ხო? ამით ძალიან იშვიათ შემთხვევაში ეგეთი რაღაცა ალბათ არ ხდება და არც გამიგია, რომ კაცი იყოს თავის განრიგზე და
კალს ეს არ აწუხებდეს. ამიტომაც კიდევ გირჩევთ, რომ დავივიწყოთ ამ მეორე ნახევრების ძებნა. ძალიან ბევრი ფიქრობთ, რომ აი ეხლა რომ შეყვარებული მყავდეს და ეხლა რომ ვიღაცა მიყვარდეს და სიყვარული მქონდეს ცხოვრებაში, ბევრად უფრო უკეთესი იქნებოდა. არა, არ იქნებოდა. შენ არ ხარ ცხოვრებაში იმ ეტაპზე, ვინც ეხლა ამ ვიდეოს ძირითადად უყურებთ, არ ხართ იმ ეტაპზე ცხოვრებაში, რომ თქვენ მაგით გაბედნიერდეთ მარტო იმიტომ, რომ ვიღაცას უყვარხართ, იცით? და ამით თქვენ ისეთ საშინელ კომფორტის ზონაში მოიქცევით და ვაფშე აღარ გენდუმებათ რამის გაკეთება ცხოვრებაში, ხო? თქვენ თავს ბევრად უფრო ავნებთ. და თქვენ თავს რო ავნებთ, ასევე ავნებთ თქვენს მეორე ნახევარსაც, ამიტომაც აი მის მორჩით მის ძებნას. და კიდევ პლუს ვინც ტრეიდობთ და ვისაც გონიათ, რომ მით უმეტეს სწავლის პერიოდში თუ ხართ, ხო? ეგ პერიოდი დიდია. ვისაც გონიათ, რომ დრო გააქვთ იმისთვის, რომ სხვასაც დაუთმოთ, რომ შეყვარებულზე მაქვს საუბარი, ხო? პირდაპირ გეუბნები, რომ საკმარისად არ ცდილობ. თუ შენ გგონია, რომ ეხა დრო გააქვს თავისუფალი იმისთვის, რომ სხვასაც დაუთმო ეგ დრო, ჩათვალე შენ აშკარად არ ცდილობ საკმარისად და საკმარის არ აკეთებ. და პლუს კიდე ესეთ ყველაზე მნიშვნელოვანი რას დამავიწყდა. ეხა შენ თავს რო კითხვა დაუსვა. მოგეწონებოდა თუ არა შენი თავი, გოგო რო იყო. ანუ ეხა შენ თავი თუ მოგწონს რა ზოგადად. რა პასუხს გასცემდი მაგას? დიდი ალბათობით ეგ პასუხი არის არა. იმიტომ რომ შენ ცხოვრებაში იმ ეტაპზე არ ხარ, რომ სხვას მოეწონა. როგორც მატერიალურად, ისე შეიძლება ფიზიკურადაც და მოკლედ შენი ტვინი არ არის ფოკუსირებული, ანუ შენ ტვინს ვერ მართავ, შენი ტვინი მართავს ამჟამად. ამიტომაც უნდა დაანებოთ მსგავსი რაღაცების ფიქრს თავი, ყველას წარმატებებს გისურვებთ. მართლა, იმენა ყველას წარმატებებს გისურვებთ. არ არის მარტივი საქმე ნახდათ. ამ საქმეს სპეციალური მიდგომა ჭირდება. ეს საქმე არის ბიზნესი, უბრალოდ ბიზნესს აქვს განსხვავებული მოდელი და ამიტომაც სპეციალური და სპეციფიკური მიდგომა ჭირდება. მაგიტომ მაქვს ეს ფსიქოლოგიის ვიდეოები თქვენთვის, რაც ძალიან დაგეხმარება და მეც ძალიან მეხმარებოდა მსგავსი, რავი, წიგნს ვკითხულობდი და ვიდეოებს რა ვუყურებდი, იმიტომ რომ ყოლობდი ჩემ თავს და ჩემი მიზანიც ეგ არის, რომ აქ თქვენი თავი იპოვოთ და თქვათ, რომ აი თურმე ეს რატო ხდება, მსგავსი რაღაცები პრობლემები მოგიგოროთ. ეგ არის აქ ჩემი მიზანი. სულ ეს იყო დღეისათვის. მსგავსი ვიდეო კიდე წამოვა, მსგავსი ვიდეოები კიდე იქნება, ასევე ტექნიკურ ვიდეოებსაც დავდებ მომავალში. თქვენგან რჩირდება არის ლაიქი, საბსკრაიბი და კომენტარის დაწერა. ეგ არის რაც რჩირდება თქვენგან. და მე ამ ვიდეოებს და ამაზე ხარისხიან ვიდეოებს არ მოგაკლებთ არასდროს. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით. წარმატებულ ტრეინინგს გისურვებთ.